Сайдумло Сацкоби Кутайши Орахелашвилис кучазе сакопацхоребо техника да АВЖИ агмоачинис демилта саминистрос информациит ес иго 2008 წლის ომის дрос дазаралебули девнелебиствис гамоқопили хуманитарული дахмареба, ромелиц изолебит гадаадгилебул оджахебабде ар мивида. Торнике Хурцидзе мушаобс дгес темазе дамасахла Кутайсидан пирдапир етерши втавт. Торнике упро конкретулад ра инахебода сацкобши да ра сацхадебен девнелта саминистроши. Прокуратура Бохлес Хепши Дайцкепс, Мохтар Гамудзие Бесра Чехеба, Сайдум Лосацкопс, Кутайши, Орахала Шулис, Куча Закопили, Цекав Ширис, Шенобаши, Ахмачени Ликте, Сайдум Лосацкопс, Садес Темнили, Оджахеби Сискаку, Тнили, Сакопац Хоребо, Нивтеби и Нахебода, Ахнишули, Нивтеби, Орете, Сроватали, Сагуса Сомич, Стазара Лебл, Девни Лоджахепс, Гадац Семода, Адрес Сайдум Лосацкопс, Урамден и Мецутисел, Толтада Ганса Хлебис Милицма, Давид Арахвалидзе, Тават Гахста, Тават Датуалира, Турато Мармух, Тагнишули, Нивта, Бистемнили, Оджахе, Бистис, Кайдат, Себа, Пирдапир, Этерчи, Мецхи, Архишеки, Тхопс, Толуи, Тада, Ганса, Хлабис, Министри, Давид, Дара, Хвалидзе, Упасухевс, Могис, Алме, Битбатан, Давид, Кейда, Вертхал, Тушили, Багут, Хайдра, Рауден, Нивта, Бзия, Саубари, Дарато Мармух, там Биси, Гадаце, Нуа, Девнили, Оджахе, Бистис. А как мы ченили, Кна, Оздатормети комплекти, Мацивари, телевизори, садзине били комплекти, да схвадасхва саоджахо нивтеби, ту ратомар мохта мати гадацема девнилеви сатвис, виси сацез ганкутрили ихо, да ар мохта из отхцелзе медихнис манзилзе, эс китхва мецмакс, да албат ам китхвазе пасхус гасемс гамудзеба ромазидас ткуэни саубрет. Тхоло девнилеви ки, ромелтац дрешчуэн дауригет, аналогиури, твиртеби игиве партиидан, ромелиц 2008 წლის დაზარალებული დევნილებისათვის იქნა შეძენილი და აღმოჩენილი იქნა თბილისში და გორში, ჩაუტანეთ ზუგდიდში და ფოთში დევნილებს, რომ ყოფილიყო ცნობილი, რომ ასეთი საშუალებები არის ქუთაისშიც, ამდენხანს დევნილები ისარგებლებდნენ ამ საშუალებს. სამწუხაროდ ეს არ მოხდა და კითხვები რა თქმა უნდა არსებობს. ბატონ დავით, რამდენიმე წუთის თქვენ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადეთ, რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ აღნიშნული ნივთები შესაძლოა რომ არ ხდებოდა გადაცემა დევნილი ოჯახების და კონკრეტული პირებისგან ის იყიდებოდა და კონკრეტულად ვის ევალებოდა აღნიშნული საწყობების კონტროლი და მოხდება თუ არა კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხის საკითხი. რა თქმა უნდა, ასეთ ოპერაციებზე კონტროლი ევალება სამინისტროს იმდროინდელ ხელმძღვანელობას, ის რომ ჩვენთვისაც აი ხუთი თვე გავიდა და უცნობი იყო ამ ნივთების არსებობის შესახებ, ეს ასეც კითხვებს ბადებს და ამ კითხებზე რა თქმა უნდა გამოძება უნდა გასცეს პასუხი. Დიდი მადლობა, ტოლუთა და განსახლების მინისტრი დავით არახვალიძე პასუხობდა მეცხრე არხის შეკითხვებს. ქუთაისის ადგილობრივ თვითმმართველობაში კი განმარტავენ, რომ საწყობში აღნიშნული ნივთები 250 დევნილი ოჯახისთვის იყო განკუთვნილი და მისი გადაცემა 230 ოჯახისთვის მოხდა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია თუ რატომ არ მოხდა სხვა დევნილი ოჯახებისთვის გადაცემა აღნიშნული ნივთების. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქუთაისში ორახელაშვილის შენობაში ტოლუთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი იქნა საიდუმლო საწყობი, სადაც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალებული დევნილი მოსახლეობისთვის განკუთვნილი საოჯახო ნივთები ინახებოდა. დაახლოებით ორი თვის წინ ხუთი მსგავსი საწყობი აღმოჩენილი იქნა თბილისში, ერთი კი გორში. პროკურატურა კი გამოძიებას უახლოეს დღეებში დაიწყებს. მადლობთ ქუთაისში აღმოჩენილი საწყობის შესახებ. თორნიკე ხურჩიძე საუბრობდა დევნილთა მინისტრთან ერთად.